Ma ames Belgrade pe data pe care se lovește, ce tehnicon chades, ce au credat, tot vor galeni tăbde, ma mulțe nebii, mereu că amar școlile, ma maze, ce lupa condus. Ce an așa pentru năcle, politicul ce an as dau adept, ce an pe ira de azriat, ce an as dau adept, este să aici trebuie să luăm în cele de comerțiu, gădat stomeps, dar voie să aibă năcele, să ajungem sancțiile, bis, mirebat, ucate se icneba. Mitorom telim soplios, vanchoris sa telefonu companie bizarmodgena, shen mocina amdeget, ragat shen titon gikmis diskomfort. Sa mitom imokvendeb, ce sa mamisa, mas mele, rac gairkoeva, rogodaris, es biznes da tehnikul urtirtobepsi, rogorski gairkoeva sakitkhem. Abonente pe call să mă sambabdnen, ceară să tii, să tii rama, să tii ștânch mai bistui sarari, zata, să tii bchare. Mă ori să tii araris, da gamori sculiaro, abhazet, să da sacatelul șoris, da vor să-l sacan si pe șoris, da i mega pomdes, ginda, o să-l trăim biscărce cu leba, ginda, la schinda, o la documente schinda. Nu, mi se da perioada ce e cu lasa cu ele, momentul vii tot cu un asot cu el lasrom, bebre se tahve ba porn de voda, ca abhazeptan, oseptan, da, e cu sagit hebe, romezet, cartulim hare, da, abhazulim hare, hare sarmont gelebe, acet da, abhaz da, acet da, acet da, este arabita. Și într-o așa, algoritmul, da, raime, sa e tașurisu, sa mahlebri, variareba, sa neti, ameore. Ან აფხაზების ან ოსური მხრის მხარის ამ შემთხვევაში თქვენასაც ამბობთ ეს შეკითხვა არა აქტუალურია არ არსებობს აფხაზეთი როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო და მასთან ასაკურველია საქართველოს არანაირი შეთანხმების ან ხელშეკრულების გაფორმების არც სურვილი აქვს და არც ნორმალური იქნება სამართლებრივი თუ არსაზრისით და პოლიტიკურათაც საკმაოდ მიუღებელი შემოთავაზება. Რა შეეხება ჟენევაში დღეს მიმდინარე მოლაპარაკებებს, კიდევ გრძელდება იმ დოკუმენტზე მუშაობა, ფორმულირებებზე მუშაობა, რომელსაც ყველა მხარე, სხვაჩვენს ეს სიტყვა რაღაც სპეკულაციურ სიმად გადაიქცა, სპეკულაციის საშუალება და იარაღა, თუ შეიძლება ამბობ მხარე, აი მხარე აღიარეს და unda tahiaru dabaukindebloba ragats egeti zalyan yapasiani politikuri triukia ra eseti mkhares ro amb as imas nishnavs ro meore mosaubre vints ari shentan imaze saubrob tom qela moatseros kheli magram formulirebebze shetakhmeba zalyan znelia rasakurvelia genevashi tvkat tskhinvali sokhumis de facto khelisuflebas ertsas da meoresas da gansakutrebit rusets unda rom tsarmoadginos okupirebuli territoriebi rogos damoukidebeli sakhmtsipoebi no amastan dakavshirebit rasakurvelia formulirebebze mendes kamati da ukve kargakhania შეთანხმებას ცდილობენ და ვერ შეთანხმდნენ დელეგაციები ფორმულირებებზე. ფიქრობ პერსპექტიული არ არის ახლა უახლოეს პერიოდში ამ თემაზე შეთანხმება. კი, რა საკურველია ჯერ პრესაში საკმაოდ ინტენსიურად, მედიაში საკმაოდ ინტენსიურად იყო იმაზე ლაპარაკი, რომ
arave nahulobs da esets ragats ise politikori spekulatsiebis da politikori shekhla shemokhlis temat iqo gamoqenebuli sul ard ara ats media qopila araven ise dorjet me piradat chavedi ramondene mejel chveni tsaromadgelnebis rat shekheba ai am sam mosakhles romelis izulebuli gaxten ro tavisi სახლები დაეშალათ ჯერ კიდევ წინა ხელისუფლების პერიოდში იმის გამო რომ საომარი მოქმედებების დროს დამწვარი იყო ეს სახლები და საცხოვრებლად უარგისად იქცა თუმცა საკუთრებაა და საკმაოდ ისეთ მნიშვნელოვანი საკუთრება იყო მე არ ვაკნილებ მის ფასეულობას სულიერათაც მიჯაჭვული ადამიანი იმ ადგილზე საკმაოდ მაღალი კომპენსაცია მიიღო ხელისუფლებისაგან თუ არ ვცდებით $15,000 იყო საუბარი. მაგრამ აღმოჩნდა რომ ასევე ომის პერიოდში არა მარტო ეს სამი სახლი, არამედ რამოდენიმე სხვა სახლიც კიდევ იგივე დვანში დამწვარი იყო და დაზიანებული იყო და არ იყო საშუალება მათში ცხოვრების. და მოსახლეობა აი ამ დანარჩენი სახლების ფლობელებმა ვერაფერი ვერ მიიღეს. უფრო მეტიც იქვე ამ სამ სახლთან არის მეოთხე სახლიც, რომელიც ასევე იგივე დოზით იქნა დაზიანებული და ვერც იმ სახლის ფლობელებმა ვერაფერი ვერ მიიღო. იქ საუბარია რომ პოლიტიკური შეხედულებების მიხედვით ყოფთა ხელისუფლება დახმარებოდა თუ არ დახმარებოდა ამა თუ იმ დაზარალებულ მოსახლეს. მე არ ვარ ახლა იმისთვის მოწოდებული, რომ ვილაპარაკო, რომ ეს ნამდვილად ესე იყო, მაგრამ დღესდღეობით სწავლობენ ყველა დაზარალებულის, აი ამ მხრივ დაზარალებულის მდგომარეობას. იმათ თავის დროზე მიეცათ კოტეჯები, თუმცა იქ ცხოვრება მრავალსულიანი ოჯახებისთვის მართლაც ძნელია. ო ერთი ნათესავის სახლში ცხოვრობს, კვალიფიკაციის მიხედვით გაინტერესებთ, ვისაც ცხოვრობს, ვერ ხვდები ამ შეკითხვის. არა, თუ ნახეთ როგორ მდგომარეობაა შეიძლება გეკითხებოდეთ. სტრუქტურულად ცხოვრობენ, არის ნათესავებთან ცხოვრობენ, აქვთ კოტეჯებიც გადაცემული, მაგრამ კიდევ ერთხელ გიმეორებთ ამ მოსახლეების გარდა, ვინც ესე იქნა, თქვა, გაშუქებული მედია საშუალებების მიერ და ვისაც აღებული აქვთ კომპენსაცია. $15,000 ვახსენე, ამათ გარდა კიდევ არის იქ დაზარალებული მოსახლეობა, რომელსაც ასევე ყურადღება ჭირდება. და კიდევ ერთი კითხვა მექნება საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით. თუ მოხერხდა შეთანხმება, არსებული ინფორმაციით ვერ ხერხდება შეთანხმება უმცირესობასთან იმ საკონსტიტუციო ცვლილებაზე, რომელიც ეხება პარლამენტის თბილისში გადმოტანას, ასევე ქორუმის საკითხს და თუ მოესწრება, თქვა, თუ ინაუგურაციის შემდეგ ისევ ძველი ნორმა მოქმედდება საბოლოოდ, აი როგორ ფიქრობთ? არც ვერაფერს ვერ გეტყვით, მე შემიძლია ჩემი მოსაზრება გითხრათ ამ პარლამენტის გადმოტანასთან დაკავშირებით. აი შემდეგ კვირას გეგმავთ თავის ზალკალიანის მოწვევას და სამინისტროს საგარეო საქმეთა სამინისტროს რამოდენიმე მაღალჩინოსანის კიდევ ამ ჟენევის მოლაპარაკებებს და საერთოდ საგარეო კურსთან დაკავშირებით. შემდეგ კვირას კიდევ აი საფთავრობო კომისია და სწორედ ამ თემებზე თქვენაც საკითხები დასვით. აინტერესებს ასაკეთებს სამთავრობო კომისია ამ საოკუპაციო ზოლთან როგორ მედის საქმეები რა აქვს დაგეგმილი რა აქვს გაკეთებული. დაახლოებით ერთი საათი გვეძლევა დრო თქვა სესიამდე კომისიას და რამოდენიმე კომიტეტს ერთობლივი თხოვნის ჩასატარებლად და ფაქტიურად მინისტრსაც და მაღალჩინოსნებსაც სხვას რომელსაც ყოველდღიური ძიმე საქმიანობა, ინტენსიური საქმიანობა უწევს, დაახლოებით დღე-ნახევარი როგორც მინიმუმი უნდა დავაკარგინოთ მოგზაურობაში, იქ ყოფნაში, მერე უკან გაბრუნებაში და საკმაოდ ისეთი რთულია, ძალიან ძნელია საგარეო საერთაშორისო ორგანიზაციების და დიპლომატიური კორპუსთან ურთიერთობა. საერთოდ ძალიან ძნელია საქმიანობა აგრეთვე ტექნიკური პერსონალისათვის, თქვენ იცით 7-ზე მეტი ადამიანი მუშაობს. არიან ქუთაისლებიც რასაკვირველი, მაგრამ ძირითადი ხალხია, რომლებსაც არ უნდა სამუშაოს დაკარგვა, იმის გამო რომ პარლამენტმა ადგილდობრება შეიცვალა, იცით რთული თემაა, მოწყვეტილი ოჯახებს. ასე რომ სამუშაოთაც
ძალიან ძნელი პირობებია და იცით მარგი ქმედების კოეფიციენტი პარლამენტს დასაკვირველი მეტი ექნება თუ თბილისში განლაგდება. ბატონო კი შინაგან საქმეთა სამინისტრომ დადო სტატისტიკა, 10 თვის სტატისტიკა, სადაც ნათქვამია, რომ კრიმინოგენულმა დონემ დაიწია. თქვენ როგორ ფიქრობთ, დაიწია თუ არა და კიდევ სხვა სტატისტიკური მონაცემების და გამოდინება ეკონომიკური მაჩვენებელი დაცემულია 22%-ამდე. თქვენ რა მაჩვენებლები გაგაჩნიათ ამასთან დაკავშირებით? ეკონომიკურ მაჩვენებლებთან დაკავშირებით 22% საკმაოდ დიდი ციფრია და პირველად მესმის. მე არავარ თქვა ეკონომიკური ანალიზის სპეციალისტი, თუმცა გუნდში, როგორც განიხილება, ყველამ კარგად იცის, მათ შორის ჩვენმა ოპონენტებმაც, რომ მთელი რიგი მიმართულებები სერიოზული და არის ეკონომიკური, მაგრამ არის მინუსებში გადასული ერთ-ერთი მაჩვენებელი, ეს არის მშენებლობები დაფინანსებული ბიუჯეტიდან, რომელიც ასევე ეკონომიკურ მაჩვენებლების ცვლილებას განაპირობებს, ასე რომ საშუალო შეწონილი გამოდის, გადადის მინუსებში. თუმცა მთელი რიგი მაჩვენებლებით ქვეყანა წინარე და საკმაოდ წარმატებული კრიმინალთან დაკავშირებით, რა თქვენ როგორ გაჩვენებათ, ეგ არის მთავარი, თორე მე როგორ მეჩვენება, მე შეიძლება რაღაცას ვერ ვამჩნევდი. მე მჯერა სტატისტიკის, მე მჯერა შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით და ფაქტია, რომ კრიმინალის თვალშისაცემი საზოგადოების, ჩვენთვის როგორც საზოგადოების ჩვეულებრივი წარმომადგენლებისათვის არაფერი საგანგაშო არ ხდება. და თანაც არ დაგავიწყდეთ, რომ საკმაოდ დიდი რაოდენობის ადამიანები იყვნენ შეწყალებულები და სულ გვემუქრებული შეწყალებულნი და სულ გვემუქრებოდნენ, რომ აეხლა მოხდება, აფეთქება კრიმინალური ვითარების, რაც არ მომხდარა. ჩვენ შეგვიძლია ამ მხრივ წყნარად ვიყოთ, შინაგან საქმეთა სამინისტრო საკმაოდ მაღალ დონეზე ასრულებს თავის მოვალეობებს. Ციტრალი ამ თემაზე კომენტირებისას საერთოდ არის ლაპარაკი ძირითადად იმაზე, რომ საქართველომ დაამტკიცა, გამოავლინა თავისი თავი როგორც ევროპული ოჯახის და ევროპული ფასეულობების სტაბილურ მიმდევარად და აქედან გამომდინარე ვილნიუსის სამიტზეც შესაბამისი რეაგირება მოხდება საერთაშორისო თანამეგობრობის. მე ცოტა სხვა კუთხით მინდა ამ საკითხზე ვილაპარაკო, ან მოკლე კომენტარი გავაკეთო. მთავარი თემა არის ის, რომ არასწორად აყენებენ და იგივე პოლიტიკური გუნდები, სხვადასხვა გუნდები ცდილობენ რაღაც ბაგირი თავისკენ გადაკაჩონ, როდესაც თავის პოლიტიკურ პოზიციას წარმოადგენენ. ნუ ახლა პოლიტიკურ ავანსცენაზე ძირითადად სამი პოლიტიკური გუნდი დარჩა, ვინც 10%-ის ბარიერის გადალახვა შეძლო და ასე თუ ისე საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილი უჭერს მხარს. აზრები განსხვავებულია, მაგრამ ტენდენციაა ცუდი და ვფიქრობ ჩვენი მართველობის პერიოდში აი ეს ტენდენცია შეიცვლება, რომ ყველა პოლიტიკური მოვლენა საერთაშორისო ურთიერთობების ყველა ასპექტი დახასიათდეს როგორც მისი პოლიტიკური გუნდის ისეთი პოზიცია, რომელიც ერთადერთ რამეს ემსახურება, რომ თავი მოაწონოს მხარდაჭერს და მოწინააღმდეგეს ბოსტანში გადააგდოს ქვა. პრიმიტიულად რომ ვთქვათ, სპეკულაციები მეტია ამ საკითხზე, პრორუსულობაზე, პროდასავლურობაზე, პროამერიკულობაზე, ვიდრე რეალური საქმე. ყოველთვის ესე იყო. Ну, дрес შეიძლება ითქვას, რომ ასოცირების ხელშეკრულების პარაფირება არის იმის მანიშნებელი, რომ საქართველო უკვე მყარად მოიკიდებს ფეხს იმ ოჯახში, სადაც მისი თქვათ ინტერესების გაუთვალისწინებლობა, ინტერესების იგნორირება, მის მიმართ აგრესია
მისი ეკონომიკური დაჩაგვრა იქნება გაცილებით უფრო რთული და რაღაცა დაუკავშირდება ჩვენი ინტერესი მნიშვნელოვან წილად იქნება გაზიარებული საერთო ევროპულ ინტერესებში. აი ეს არის მთავარი, ეს არის ფასეულობა ამ ვენეუსის სამეტეს. Doveți să aruna și la Palacos, am să chitona ca și rebet, am mers monetrom, aes mimartuleba, stole de sari, doveți să aruna melime politicul gun, s-a scop, s-a ramet, cu ea când istuis, ce ani mama lui istuis, are cu ele zemi s-a rebet. Საინტერესო შეკითხვა, ცით და ძალიან სწორი საკითხია რა. ჩედიკმას განცხადება, ხიქ შეთანხმება, ძალის გამოუყენებლობა, არავითარ შემთხვევაში არაფერ შეაში არ არის იმასთან დაკავშირებით, რასაც ჩვენ გეგმავთ ამ შემთხვევაში. Რა არის იცით, მე უკვე რამოდენიმეჯერ მეც და ჩემ კოლეგებსაც და უფრო მაღალ დონეზეც საუბარი შედგა შვეიცარიის წარმომადგენლებთან, რომელიც მომავალი წლიდან შეუდგებიან ეუთოს თავმჯდომარე ქვეყნის მოვალეობის თავმჯდომარეობას. მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეუთომ შედეგი მოიტანოს. საქართველოში მისიის გახსნა არის ის საკითხი, რომელიც ჩვენ ინტერესებშია. ყველა მიმართულებით ეს არ არის მარტო კონფლიქტებთან დაკავშირებული. ეუთო თვალსადევნებს დემოკრატიულობის ხარისხს, გინდა არჩევნებს, საერთოდ საერთაშორისო ურთიერთობებში გათვალისწინებული თემების რეალიზაცია საქართველოში. მისი ყოფნა თბილისში არის საჭირო, აუცილებელი და ძალიან საკვირველია, რომ ვერ შევინარჩუნეთ, თუნდაც ომის შემდეგ. შეიძლება ცხინვალში არ ქონოდა ეუთოს თავის ფილიალი, ანსოხუმში, როგორც ეს ჰქონდა, და რა სტალინგრადა მოიშალა. მაგრამ თბილისში რატო იყო მისი გატანის აუცილებლობა, არ ვიცი. იმიტომ ხომ არა, რომ ემზადებოდა, მზადდებოდა, მოდიოდა, თქვათ, საკმაოდ ცხარე პოლიტიკური დებატების ხანა, როდესაც არ უნდოდა სააკაშვილს, რომ საერთაშორისო მისია თბილისშიც ყოფილიყო. ამის შესაძლებლობა მისი დატოვების მაშინაც იყო, ომის შემდეგ, არათუ ეხლა. გარდა ამის, ეხლა რუსეთსაც აქვს თავის ვალდებულებები საერთაშორისო თანამეგობრობის წინაშე და მისთვისაც არ არის ეგრე ადვილი, რომ აიღოს და უარი თქვას თბილისში ეუთოს მისიის გახსნაზე. ესე არ არის, რომ მთელ მსოფლიოს დაუპირისპირდება და მისთვის ეს ადვილი იქნება პოლიტიკურად, გინდა ეკონომიკურად და გინდა სხვა თვალსაზრისით. ასე რომ ვფიქრობ, რომ საქართველოში, თბილისში ეუთოს მისია უნდა გაიხსნას. სამწუხაროა, რომ ის აღარ გვეყოლება ჯერჯერობით ოკუპირებულ ტერიტორიებზე, მაგრამ პოლიტიკურ საკითხებზე, ჰუმანიტარულ საკითხებზე, ადამიანის უფლებების საკითხებზე ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციის წარმომადგენლობა საკმაოდ ძლავრად უნდა იყოს წარმოდგენილი თბილისში და ალბათ ეგრეც მოხდება. ხო. არის თეორისტები მუშაობენ საკმაოდ წარმატებულად, არ არის ამის დრამატიზირება საჭირო. თავის შენიშვნები აქვს სახალხო დამცველი, იმიტომ არის სახალხო დამცველის ოფისი, იმიტომ არსებობს, რომ თავისი შენიშვნები ჰქონდეს. არათუ სახალხო დამცველი ნებისმიერ ადამიანს შეუძლია თავის შენიშვნები გამოთქვას. ჩვენი პოზიცია ძალიან პოზიცია, რომ მუშაობა ძალიან გამჭვირვალეა, ტრანსპარენტულია. ორგანიზაციების, სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების უამრავი წერილია შემოსული ამ საკითხებთან დაკავშირებით, ყველაფერი იხილება და ჩამოყალიბდება ისეთი დებულებები,
რომლებიც პასუხობს იმ ფასეულობებს, რომელიც ისტორიის განმავლობაში ჩვენ ერთს არ მოცილებია. Უბრალოდ საჭიროა ამის ფურცელზე გადატანა და ესეც მოხდება. Რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფა, შეურაცხყოფის დონეს გააჩნია რასაკურად ძველი განსაზღვრა. Შენ შეიძლება შეურაცხყოფა თვლიდე, მეორე არ თვლიდეს. Ამიტომ ტერმინოლოგია დაზუსტება და იქნება ისეთი, როგორც შეეფერება ნორმალურ, განვითარებულ სახელმწიფოს, ტოლერანტულს და ასე შემდეგ, რომელთაც ყოველთვის გვიამაყია. Ერთი საკითხი მინდა ამასთან დაკავშირებით, ჟენევაზე იყო საუბარი და მინდა მოგაგონოთ ერთი თემა. Საერთოდ, რას წარმოადგენს ჟენევის ფორმატი, როგორია მისი პერსპექტივა. Იმიტომ ამაზეც სპეკულაციები ხდება ხშირ შემთხვევაში, რომ ხომ არ გვინდა ეს ფორმატი ჩანაცვლდეს სხვა ფორმატით და იქ ხან კარასინი აბაშიძის შეხვედრების ფორმატი წამოგვაძახეს ხანრა, რაც უფრო უახლოვდებით ვილნიუს, უფრო მეტია წილისწამებაც, დეზინფორმაციის უშველებელი ტალღები მოემართება ხოლმე პირადად პიროვნებების და პოლიტიკური გუნდის მიმართ. ეს არის ერთადერთი საერთაშორისო სტრუქტურა, საერთაშორისო ფორმატი, რომელშიც საუბარია არა თუ აუცილებელია იმისათვის, რათა შევინარჩუნოთ საერთაშორისო ჩართულობა, არამედ ჩვენ სერიოზულ შედეგებსაც შეიძლება აქედან ველოდეთ. Შეიძლება ნელ-ნელა, მაგრამ ვფიქრობ განუხრელად მოხდება ამ ფორმატის გაძლიერება და გავლენა მისი ამაღლდება პროცესებზე. მაგრამ ამასთან დაკავშირებით მინდა მოგაგონოთ თვითონ ჟენევის ფორმატის შექმნის პერიოდი. ეს იყო 2000 უკვე ომის შემდგომი პერიოდი, როდესაც ჩვენ საშუალება გქონდა შეგვენარჩუნებინა გაერთიანებული ერების ორგანიზაციის სადამკვირვებლო მისია გალის რაიონში. 2009 წლის ივნისამდე ეს მისია არსებობდა და რასაკვირველია, უკეთესი იქნებოდა, რომ საქართველოს საკითხი ყოველ შემთხვევაში აფხაზეთის მონაკვეთში გაეროს უშიშროების საბჭოს ყოველ სამ თვეში ერთხელ მსჯელობის საგანი ყოფილიყო. ასეთი შესაძლებლობა საქართველოს გააჩნდა, იყო ახალი მანდატი გაეროს გენერალურ მდივნის მიერ წარმოდგენილი, მაგრამ ვფიქრობ საკმაოდ ესეთი ჭკვიანურად გათვლილი დიპლომატიური პარტია გაითამაშა მოსკოვმა მაშინ და ამან შესაძლებლობა არ მიცა საერთაშორისო თანამეგობრობას მისია ყოლოდა გალის რაიონში. შემდეგ იყო ლაპარაკი იმის თაობაზე, რომ ნუ შეცდომების რასაკვირველია ჩვენი დიპლომატიის იყო. ეს იყო ჩვენი დიპლომატიის სერიოზული შეცდომების შედეგი, რომ 2009 წელს ჩვენ ვერ შევძელით და მერე შემდეგ წამოვიდა ინფორმაცია, რომ რუსეთმა, მოსკოვმა ვეტო დაადო ამის შენარჩუნების გადაწყვეტილებას, რაც არ შეეფერება სიმართლეს. ჩვენ ამის საშუალება ჰქონდა, მანდატისთვის რუსეთს არ დაუდია ვეტო, დაადო ვეტო ტექნიკურ რეზოლუციას, რომელიც ორი კვირით გაგრძელებას ითვალისწინებდა რაღაც საკითხებზე მსჯელობის გაგრძელებას. ასე რომ მაშინ სერიოზული დეზინფორმაციის ქვეშ მოხდა ქართული საზოგადოება და უცებ ვერ გაიგო რაში იყო საქმე. გაეროს ახალი მანდატი გულისხმობდა სარკოზი მედვედევის შეთანხმების კონტროლს აფხაზეთის ტერიტორიაზე. ამის შენარჩუნების საშუალება ჰქონდა, შეცდომებმა ამის საშუალება არ მოქცა. რაც შეეხება ჟენევის მანდატს, მას სათაურში არ აქვს ნახსენები არც საქართველო აფხაზეთი, არც საქართველო სამხრეთ ოსეთი, არანაირი ხსენება არ არის, არის ეგეთი სიტყვა საერთაშორისო მოლაპარაკებები. აი ეს დისკომფორტს ქმნის თუ არ ქმნის, მაგაზე იყო საუბარი და თითქოს და ეს რაღაც დისკომფორტის შემქმნელი იყო. სათაური მეუთითებს იმას, რომ საერთაშორისო მოლაპარაკებები მიმდინარეობს და ეს საერთაშორისო მოლაპარაკებების მხარეები არიან საქართველო და რუსეთი. ამის ხელშემწყობი არის საერთაშორისო თანამეგობრობა, ევროკავშირი, ეუთო და გაერო.
საქართველო და რუსეთი. Ეს არის ფორმატი, სადაც მიდის მოლაპარაკებები პოლიტიკურ თემაზე. Და მონაწილეობენ აფხაზეთის დე-ფაქტო და სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელისუფლებების წარმომადგენლები. Ეს არის ფორმატი. Მე საჭირო ჩავთვალე, რომ კიდე ერთხელ გამემართა, რადგან და შეკითხვები რაღაც ინსინუაციები იმის თაობაზე, რომ თითქოს იქ აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლებას და სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელისუფლებას ძლიერი პოლიტიკური პოზიცია გააჩნია, ამ თემაზე საუბარი დამთავრდეს. Რა თქვა, შირიკბა მნიშვნელოვანია, მაგრამ მხოლოდ იმ გაგებით, თუ კი ეს რამე შედეგს მოიტანს და წინ წაწევს სამშვიდობო პროცესს. Ასე რომ მინდა, რომ ამ თემაზე იყოს ყველაფერი გარკვეული და ნათელი. Sunt deci gadaia,